ზე აქტუალური და საინტერესო პოლიტიკური და საზოგადოებრივი საკითხები. მოსაზრებებისა და პროგნოზების არგუმენტირებული და პასუხისმგებლიანი გაზიარება. ჩვენსამთ კითხვებს და მსჯელობთ გადაწყვეტილებების მიმღებ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პირველ პირებთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია კვირის ინტერვიუ. ხატია მოისწრაფიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ეთერშია კვირის ინტერვიუ, ხატია მოისწრაფიშვილთან ერთად და ჩვენ ტრადიციულად ვაჯამებთ კვირას, აქტუალურ პოლიტიკურ მოვლენებზე ვსჯელობთ იმ საკითხებზე, რომელიც თქვენთვის ასე მნიშვნელოვანია. დღეს გადაცემაში სასაუბროთ იმყოფება საქართველოს პარლამენტის წევრი, დეპუტატი ქალბატონი რიმა ბერაძე ქართული ოცნებიდან და ჩვენ ვისაუბრებთ როგორც საგარეო, ასევე საშინაო პოლიტიკის ასპექტებზე. ქალბატონ რიმა, დავიწყოთ საგარეო პოლიტიკით. ეს კვირაც არის ტვირთული ძალიან განცხადებებით, განსაკუთრებით. 12 პუნქტიანი გეგმა, რომელიც საქართველო მიიღო იმისათვის, რომ მიიღო სტატუსი და შესრულება. ამ შესრულებასთან დაკავშირებით პოზიციები არის რბილად, რომ თქვათ, განსხვავებული. ხელისუფლება აცხადებს, რომ პრაქტიკულად შესრულებულია და ივნისის ბოლოს იქნება სრულად შესრულებული, თუმცა ჩვენ ვისმენ ჩვენი პარტნიორებისგან განსხვავებულ განცხადებებს, გულისხმობ თუნდაც გუშინ მარინა კალიურანდის მიერ გაკეთებულ განცხადებას, რომ არის პრობლემები, ცოტა ადრე მოლდოვაში გააკეთა ბორელმა ასევე განცხადება, რომ არის პრობლემები. რა პრობლემებს გულისხმობენ და რასთან გვაქვს საქმე? არის მის კომუნიკაცია თუ რასთან გვაქვს საქმე? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო ხატია, წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენთან პირველად ვარ ეთერში. რა შეეხება, მართლაც მნიშვნელოვანი პერიოდია ჩვენს ქვეყანაში და მნიშვნელოვანი კვირაა განსაკუთრებით. მსმენელისათვის კარგად რო გახდეთ ცნობილი და თქვენთვისაც თავისთავად ცხადია იცით, რომ ეს კვირა ამ კვირაში საქართველოს მთავრობის თავმჯდომარე სტუმრობს გერმანიას, იცით, რომ არის მიწვეული, დიახ. საფრანგეთში იმყოფება საპარლამენტო დელეგაცია, რომელიც ახორციელებს წარმატებული ვიზის და ყველაზე მნიშვნელოვანი მინდა გითხრათ, რომ ევროპარლამენტში, ევროკავშირის ფორმატში იმყოფება ჩვენი საპარლამენტო დელეგაცია, სადაც სწორედ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით მიმდინარეობს მსჯელობა და მუშაობა. მე მინდა გითხრათ ის, რომ ჩვენი ქვეყნისათვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის ინტეგრაცია თავისთავად ცხადია ევროპაში, რადგან ქვეყანას და ჩვენს გუნდს, დღეს ხელისუფლებას, მთავარი ორიენტაცია აქვს იმისაგან, რომ ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა და ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ შევასრულოთ ის რეკომენდაციები, რომელიც გაგვისაზღვრა 12 პუნქტიანი გეგმით. მე გეთანხმებით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მართლაც ივნისის ბოლოს ჩვენ ეს 12 პუნქტი გვექნება შესრულებული. ჩვენ დაგვეჭა ერთადერთი პუნქტი, რომელსაც ქვია დეოლიგარქიზაცია, დიახ, საიდანაც მეორე ჯერ უკვეველოდებით ვენეციის კომისიიდან დასკვნას მივიღებთ ჩვენ ფაქტორად და ამ პუნქტების შესრულებით ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ ეს 12 პუნქტი გვექნება შესრულებული. რაც შეეხება განწყობებს და იმ დამოკიდებულებას, რომელსაც გააჩნია ზოგადად და გუშინდელმა განცხადებებმაც ეს თვალნათლივ დაგვანახა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კოლეგები, განსაკუთრებით ჩემი კოლეგები ქალბატონები, ახალგაზრდა ქალბატონები, რომლებიც გუშინ აკეთებდნენ განცხადებებს, მე მიამაყება მათი პოლიტიკური კურსი და მათი დამოკიდებულება იმ კურსით, რომ ისინი ძალიან კვალიფიციურად აკეთებდნენ სწორედ იმ განცხადებებს იმ რეალობის შესახებ, რასაც ქვეყანა ახორციელებს. თუმცა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები კი არ საუბრობდნენ გუშინ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომ ქვეყანა ნამდვილად იმსახურებს აი ამ სტატუსს. ისინი საუბრობდნენ ისევ მათი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე, მათი წონის კლებაზე და ასე შემდეგ. ქალბატონო რიმა, თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის ოპოზიციის საუბრების და აი ამ განცხადებების შედეგი, როცა დავუშვათ ჩვენი პარტნიორები აკეთებენ მსგავს განცხადებებს? ან ზოგადად რა პრობლემებზე საუბრობენ? ძალიან დიდი წილია მათი და ჩვენ არერგზის მოგვისმენი ამასთან დაკავშირებით და თვითონ ოპოზიციური პარტიიდან მე თქვენ გაგახსენებთ ერთ ასეთ ფაქტს, რომ თვითონ მამუკა ხაზარაძე მათ ერთხელ გააკეთა ასეთი განაცხადი, რომ მათი კოლეგები ოპოზიციური პარტიიდან ჩადიოდნენ ევროპაში და საუბრობდნენ არა იმაზე, რომ თქვა ჩვენ გვეკუთვნოდა სტატუსი, არამედ იმაზე, როგორ არ მოგცემოდა ეს სტატუსი. რა თქმა უნდა, ეს ქმნის განწყობებს და ბევრი ისეთი განწყობის მქონე ევროპარლამენტარი, რომელსაც არ აქვს განწყობა იმისათვის, რომ საქართველო მიიღოს ეს სტატუსი, ქმნის შესაბამისად განწყობებს, მაგრამ ჩვენ ვიტოვებთ იმედებს, რომ აუცილებლად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქვეყანას ეს კურსი შესრულებული აქვს, ეს რეკომენდაცია
ოპერაციები შესრულებული აქვს. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ როცა შედარებას ვაკეთებთ, ჩვენ არ ვედარებით უკრაინას, რადგან უკრაინაში არსებული მდგომარეობის გამო ვიცი და სხვა მოცემულობა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ვაკეთებთ სწორებას მოლდოვაზე და მოლდოვასთან შედარებით ყველა პუნქტთან მიმართებაში. ეს გამოქვეყნებული დოკუმენტია. ეს თავად აღნიშნეს. დიახ, რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, ყველა ასპექტით ჩვენ ვართ წინ და ჩვენ ვიმსახურებთ კანდიდატის სტატუსს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გადაწყვეტილება მოხდება სადღაც შემდგომაზე, როცა გამოქვეყნდება ინფორმაცია და დეკემბრის ბოლოს მოხდება ოფიციალური გამოცხადება. ჩვენ და საქართველოს მოსახლეობა, გუნდი, რომელიც არის აპრობირებული იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომ 12 პუნქტის მიხედვით მოხდეს იმ ძირითადი ვიზნებისა და ამოცანების განხორციელება, რომელიც ნიშნავს ხალხის კეთილდღეობას, რომელიც ნიშნავს ადამიანებს ზრუნავს, რომელიც ნიშნავს ეკონომიურ გაუმჯობესებას. აი მე მინდა გითხრათ კონკრეტული ფაქტები, რომ ალბათ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სამართლიან გადაწყვეტილება საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ მე როგორც რიგითი მოქალაქე ჩემთვის იყო უსამართლო გადაწყვეტილება, როდესაც ჩვენ კიდევ ჯერ კიდევ ქალბატონო ხატია ჩვენ გასულ წელსაც გვეკუთვნოდა სტატუსი. ამას ვამბობ ზუსტად, რომ იყო უსამართლო გადაწყვეტილება. ერთ პერიოდში თქვენ გახსოვთ ალბათ მაპის მონიჭების თემა როცა იყო, ანალოგიური ფორმატი იყო მაშინაც და ოპოზიცია ყველა დიახს. ამიტომ ოპოზიცია მაქსიმალურად ცდილობს, რომ ქვეყანა ნეგატიური კუთხით, უარყოფითი კუთხით დაანახონ აი ამ ადამიანებს, მაგრამ ჩვენ გვჯერა რომ იქაც არსებობენ. ოპოზიცია ამას აკეთებს გასაგებია და გვაქვს ჩვენც ინფორმაცია, ხედავთ შედეგებსაც, ხედავთ. ასეთ შემთხვევაში ხო არ შეიძლება, მე ამ კითხვას ბევრ თქვენ კოლეგას უსვამ, ხშირად უსვამ, უფრო სწორად, ხო არ არის სიმცირე თქვენი მხრიდან? ეხა ბოლო ერთი თვის განმავლობაში ძალიან ბევრი ისეთი სოლიდური და დიდი მასშტაბის ღონისძიება გამართა დასავლეთში და ყველა ამ ღონისძიებას ჩვენი დელეგაციები ესწრებოდნენ, პრემიერის ხელმძღვანელობით საპარლამენტო დელეგაციები და ასე შემდეგ. ეს ძალიან კარგია. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ დღეს გერმანიაში განხორციელებულ ვიზიტზეც, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ არის ინფორმაციის კი თავისუფალი სივრცე, სადაც ისინი ბევრად უფრო კარგად ლავირებენ თქვენი ოპოზიციური კოლეგები და ავსებენ ამ სიცარიელეს მათ მიერ მიწოდებული ინფორმაციით? ისიც რა ქალბატონო ხატია, თავი გეთანხმებით იმაში, რომ თქვათ ისინი როგორ მოქმედებენ, ეს თვალნათელია, ეს ჩანს, ამას ხედავს ყველა, მაგრამ აბსოლუტურად გუნდი, თვითონ სტრუქტურები, ინსტიტუტები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ინფორმაცია სწორად იქნას მიწოდებული. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ციფრებიც გამორიცხავ. არა, რა თქმა უნდა გამორიცხავ. რა შეეხება ციფრები არის სახეზე და სტატისტიკა არის სახეზე, თუ რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში. მე მინდა გითხრათ ის, რომ როცა კვლევები კეთდება და შედეგები დგება, როცა ქვეყანა ორნიშნა ეკონომიური ციფრით ამთავრებს ეკონომიურ მდგომარეობას, როცა ესეთი ეკონომიური მდგომარეობა ჩვენს გარშემო ძალიან ბევრ ქვეყანას არ გააჩნია, როცა ანალიზი კეთდება და აი ამ ხუთთვიანი ანალიზის შედეგად ეკონომიური სტაბილურობა შენარჩუნებულია, როცა შენარჩუნებულია ლარის გრადობა, როცა შენარჩუნებულია და ქვეყანა დგამს ისეთ სასიკეთო ნაბიჯებს თვითონ ხალხთან მიმართებაში. აი ახლა მე ვბრუნდები რეგიონებიდან, მთელი ერთი წლის განმავლობაში რეგიონებში ვიყავი და ძალიან გაგიხარდა, არ არსებობს სოფელი, ქალაქი, რეგიონი, რაიონი, თემი, რომ არ მიმდინარეობს. ჩვენ აუცილებლად მნიშვნელობის საკითხები და ჩვენი ორიენტაცია, ეს ხომ ყველაფერი გამომდინარე არის იმისაკენ, რომ ქვეყანა ვითარდება, ქვეყანა წინ მიდის, ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე ხელისუფლება მორგებული ადამიანზე და აი ამ მიმართულებით ეს ინფორმაციები, რა თქმა უნდა, თავისთავად ხდია მიწოდებულია და ეს ინფორმაციები ყველაფერი დევს ამ 12 პუნქტიან რეკომენდაციაში და თუ ამ რეკომენდაციებს ისინი ნახავენ, ანალიზ გააკეთებენ, თავისთავად ხდია შეაჯამებენ და იტყვიან, რომ ჩვენს მიერ, მათ მიერ მოცემული ჩვენთვის ეს რეკომენდაცია ყველა იქნება შესრულებული. კი ბატონო, აი დაახლოებით ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში ჩვენ ველოდები შეფასებებს და დიდი იმედი გვაქვს. თქვენი მოლოდინი როგორია? მე ვიყავ სტატუსში. ჩემი მოლოდინი, მე მაქვს სურვილი და სურვილი მინდა დაუქვემდებარო რომ მოლოდინს. კი ბატონო. და ეს მოლოდინი მინდა იყოს აუცილებლად დადებითი იმისათვის, რომ ჩვენ გახდეთ კანდიდატი ქვეყანა. დიახ. მოდით გადავიდეთ, დღეს პრემიერი ახორციელებს ვიზიტს გერმანიაში. როგორც ყველა ვიზიტი აუცილებლად უნდა გამხდარიყო და გახდა კიდეც ურთიერთგამომრიცხავი შეფასებების საფუძველი, ну გასაგებია ეს რატომაც ხდება. თქვენ რას როგორ შეაფასებთ ამ ვიზიტს? ანუ ოპოზიცია აცხადებს, რომ ის გამოიძახეს და რაღაც მითითებები უნდა მისცენ.
რა შეეხება დღევანდელი ვიზიტი საქართველოს პრემიერ-მინისტრის გერმანიაში, არის ძალზედ მნიშვნელოვანი, თქვენ როგორც აღნიშნეთ, და ეს რა თქმა უნდა კიდევ ეს არის ზუსტად ის ერთი ნაბიჯი, რასაც ოპოზიცია აკეთებს. რამდენადაც დღეს უკვე ჩვენ საინფორმაციო საშუალებებიდან ვიცით, რომ მას ჰქონდა შესანიშნავი დახვედრა და გერმანიის ლიდერმა ის მიიღო ძალიან დიდი პატივისცემი და ღირსებით, ისე როგორც ეკუთვნოდა ჩვენს ქვეყანას. დიახ, მე მჯერა, რომ გერმანია არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა და გერმანია ხედავს ყველაფერს იმ სასიკეთო ძვრებს, რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. გერმანია ყოველთვის გამოხატავდა პოლიტიკურ კურსს და დამოკიდებულებას, რომ ჩვენი ქვეყანა აუცილებლად უნდა გახდეს წევრობის კანდიდატი ქვეყანა. რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრი ისაუბრებს იმ საკითხებთან დაკავშირებით, რა მოვლენებია ჩვენს ქვეყანაში, როგორ ვითარდებით, რა ინტერესი რა გაგოჩნია, როგორი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით, და ერთი რამ უნდა გითხრა და ძალიან საწყენია, როცა ლაპარაკობს ჩვენს ქვეყანაზე ოპოზიციის კუთხით და ჯერ კიდე ვიზიტი გაფრენილიც არისო და ვიზიტი არისო დაწყებული, უკვე ოპოზიცია ლაპარაკობდა და საუბრობდა იმაზე, რომ პრემიერ-მინისტრი ჩავიდოდნენ და რაღაც შეურაცხყოფას მიაყენებდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ წინა ვიზიტიც, რომელიც იყო პრემიერის და მის მიერ გაკეთებული განცხადებები კონტექსტიდან ამოგდებული ტექსტების მიხედვით საუბრობდნენ, რომელიც საერთოდ არ უთქვია მსგავსი რამ პრემიერს და შემდეგ განმარტებები დაჭირდა ჩვენს პოლიტიკურ გუნდს იმისათვის, რომ რა თქვა პრემიერმა და პრემიერმა თქვა სწორად ის როგორც ხედავს ჩვენს ქვეყანას და ჩვენი ხალხის ინტერესებს, ჩვენი ქვეყნის განვითარებას და ჩვენი ქვეყნის ტრადიციებს. იგივე აზრი შემდეგ ფონდერლაინმაც განავრცოდა. დიახ, კი ბატონო, და მთავარი ამოცანა ჩვენი ქვეყნისთვის და მთავარი მესიჯი, რომელსაც პრემიერი ახორციელებს და ყველგან აფიქსირებს, მას ეს არის ის, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებელი ქვეყანა და ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე როგორ გითხრათ, აი როგორც ქვეყანად გას ზოგადად ქართულ ოჯახს, ეს არის ტრადიციები და ქართული ოჯახი, ეს არის რწმენა და ეს არის სამშობლო და სწორედ ეს აღიზიანებს ჩვენს ოპოზიციონერებს, იმიტომ რომ მათი ხედვა ამ საკითხებისადმი იცით თქვენ რომ განსხვავებულია. ქაბდანი, ამ და ყველა სხვა საკითხთან დაკავშირებით ნათლად ჩანს პრობლემა, რომელიც გვაქვს, ეს არის პოლარიზაცია. ასევე გვაქვს მოთხოვნა დეპოლარიზაციასთან დაკავშირებით. როგორ ხედავთ ამ საკითხს? ჩემი აზრით, ახლა რაღაცნაირად პიკში ვართ პოლარიზაციაში. ქაბატონო ხატია, იცით რა, როცა დავიწყეთ ჩვენ 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება, ერთ-ერთი უპირველესი საკითხი იყო პოლარიზაციის თემა. და ჩვენ როცა ვიხილავდით აი ამ 12 რეკომენდაციის შესრულების მიმდინარეობასთან დაკავშირებით, როცა პოლარიზაციაზე იყო ლაპარაკი, ჩვენი კოლეგები ოპოზიციონერების არც კი შემოდიოდნენ კომიტეტის თემაზე, რომ საკითხები გაგვეხილა ერთობლივად და მათი შენიშნებით, მათი რეკომენდაციებით ერთობლივად მოხდარიყო გადაწყვეტილების მიღება. ჩვენი გუნდი, დღევანდელი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს პოლარიზაცია იყოს შესუსტებული და დასუსტებული და ბოლოს და ბოლოს დაიღალა საზოგადოება იმისათვის, რომ აღარ გვინდა ეს გაყოფა და ესეთი დამოკიდებულება, რომლებიც დღეს რეალურად ჩვენს ქვეყანაში არსებობს. და ზუსტად მათი ამოცანა რა არის? რომ ამ პოლარიზაციას შეუწყონ ხელი და უფრო პოლარიზებული გახდეს ჩვენი საზოგადოება და ჩვენი ხალხი, მოხდეს რა თქმა უნდა კიდევ ისინი მოლოდინში არიან იმისათვის, რომ რევოლუციური გზით მოვიდნენ ხელისუფლებაში, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ გონიერია, დიახ, საქართველოს მოსახლეობა და ქართველი ხალხი წვიტავს ბედს ჩვენი ქვეყნის და ხალხი მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, როგორც არაერთგზის მიუღია დადებითი თუ არყოფითი გადაწყვეტილება. კი ბატონო, ქაბატონ რიმა, მოდით გადავერთოთ საშინაო პოლიტიკაზე, პრობლემებზე, გამოწვევებზე. ეს პოლარიზაცია საშინაო პრობლემებში ძალიან მძიმედ აისახება, მათ შორის ხელისუფლების ორშტოს შორის, მეგულისმო პრეზიდენტი, მთავრობა, პარლამენტი. ეხა ამ წუთში გვაქვს ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით პრაქტიკულად კრიზისული სიტუაცია. რას ელოდებით? დღეს მოვისმინეთ საფრანგეთიდან პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება, მან იმედი გამოთქვა, რომ პრეზიდენტი იხემძღვანელობს სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე და მიიღებს გადაწყვეტილებას.
თქვენ რა მოლოდინი გაქვთ მიიღებს ის ამ გადაწყვეტილებას თუ თქვენ ემზადებით შეხვედრი ნაბიჯების გადასადგმელად? ძალიან როგორ გითხრათ, გული მწყდება, მოკლედ ასე ვიტყვი, რომ საქართველოს პრეზიდენტთან დაკავშირებით, ქალბატონ სალმესთან დაკავშირებით, რომ აი ასეთი შეფასებები კეთდება, ასეთი დამოკიდებულება ჩამოყალიბდა, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ პირადად მე გახლავართ ქართული ოცნების დამფუძნებელი და 2012 წლიდან ყველა საარჩევნო შტაბის თავმჯდომარე. მათ შორის ქალბატონის სალომეს როცა ვირჩევდით, ამ შტაბსაც ხელმძღვანელობდი და მაქსიმალურად ვაკეთებდი ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენ ერთ-ერთი წარმატებული საარჩევნო შტაბი ყოფილიყავ და მართლაც თბილისის მასშტაბით პირველ ადგილზე გამოვედით, როცა საპრეზიდენტო არჩევნები ჩავატარეთ. ძალიან გული მწყდება ზოგადად აი ამ თემასთან დაკავშირებით. რაც შეეხება მის ამ საკითხთან დაკავშირებით დამოკიდებულებას, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პრეზიდენტი ყველანაირად ხელს უნდა უწყობდეს იმას, რომ კარგად იმუშაოს ინსტიტუტებმა და მისი ხელშეწყობა სწორედ ამაში გამოიკვეთება. რაც შეეხება იმას, რომ ყველა დრო გავიდა იმისათვის, რომ მას დაეხსახელებინა ბანკის პრეზიდენტად ის კანდიდატურა, რომელიც მისაღები იყო მისთვის. რა თქმა უნდა, ეს დრო გავიდა და გავიდა. საქართველოს პარლამენტის შესაბამისად მთავრობა ელოდებოდა ამ საკითხთან დაკავშირებით იმ კანდიდატს, რომელ კანდიდატზეც შეჯერდებოდა თვითონ, მაგრამ ეს იცით თქვენ, რომ არ მოხდა. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენი განწყობა, როცა ამაზე უკვე ღიად დავიწყეთ ჩვენ საუბარი, იყო მოსალოდნელი პერიოდი იმისათვის, რომ ის დაასახელებდა ამ კანდიდატურას. ფიქრობთ, ალბათ დაასახელებდა. თუ კი ფაქტიურად მოხდება ეს, რომ ის ვერ დაასახელებს ამას, საქართველოს პარლამენტს დარჩება ერთი გზა, რომ ეს არის ვეტო და რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანაირად შევეცდებით და ამის რესურსი გაგვაჩინეთ, რომ ეს ვეტო იქნას დაძლეული. რა თქმა უნდა, იქნას დაძლეული. კი ბატონო, და გადავიდეთ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სვენი ძალიან დაიღალა და ბევრად საინტერესო თემები შეგვიძლია შევთავაზოთ კონკრეტულად თქვენი საქმიანობიდან. ქალბატონი რიმა გახლავთ, ქართული ოცნების ქალთა ორგანიზაციის თავმჯდომარე, ძალიან ბევრ თბილისის, ძალიან ბევრ სასარგებლო საქმეს აკეთებს ქალების ხელშეწყობისთვის, მათი განვითარებისთვის. პირველ რიგში ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, ის გახლავთ დეპუტატი ჯულურეთის რაიონიდან ორჯერ. ეს იყო მუნიციპალური არჩევნები. მუნიციპალური საკრებულოს თბილისის მუნიციპალიტეტი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ბევრი ჯულურეთის რაიონში მიმდინარე საქმიანობასთან დაკავშირებით და სხვათა შორის ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემილია თქვა, რომ ხშირად მომისმენია ქალბატონი რიმის შექება, რაც ძალიან מחარებს, იმიტომ რომ ეს ძალიან იშვიათია დღევანდელ დღეს, როდესაც ხელისუფლების ან მთავრობის სხვა შტოს წარმომადგენელს ვინმეს ადმე აქებდეს, ნუ ასეა. დიდი მადლობა. და ამიტომ მოდით ამ თემაზე ვისაუბროთ. რა შეეხება ქალთა ორგანიზაციას თქვენთვის და საზოგადოებისათვის, კარგად არის ცნობილი, რომ ერთი წელია უკვე შექმნილია ქართული ოცნების პარტიასთან ქალთა ორგანიზაცია, რომელსაც ქალბატონი ნინო წილოსანი ხელმძღვანელობს. მე გახლავართ ქალაქ თბილისის ქალთა ორგანიზაციის თავმჯდომარე და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ქალთა ორგანიზაციის არის ის, რომ მეტი ქალი იყოს პოლიტიკაში ჩართული, მეტი ქალის რეალიზება მოხდეს, მეტ ქალს გაეწიოს, მეტ ქალს გაეწიოს ეკონომიური დახმარება, მეტად იქნას ქალი რეალიზირებული. და თავისთავად ცხადია ის, რომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ქალბატონები გამოვიყვანოთ ოჯახებიდან, მათ ხელშეწყობა გაუკეთოთ იმ პროექტების განხორციელების, რომლებიც მათ აინტერესებთ, და ამისათვის იყოს ხელშეწყობილი ჩვენის კუთხიდან. მეტნაკლებად ეს ძალიან კარგად გამოგდის იმდენად, რამდენადაც თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ მე ორჯერ ვიყავი თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი, მაჟორიტარი დეპუტატი ჩუღურეთის რაიონიდან, და მთელი ჩემი სამიზნე იყო ქალები ზოგადად, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ზოგადად ამორჩეველთა რაოდენობაც 60-65% ქალია და ზოგადად ქალები იგებენ არჩევნებს. ამიტომ ყველა მიმართულებით, ქალბატონო ხატია, ყველა სამიზნერ გოლი, ყველა სამიზნე ჯგუფი ორიენტირებული ვიყავი ქალებთან მიმართებაში და მაქსიმალურად ვცდილობ. ეს ქალები არიან ყოფილი პროფესიონერები, ეს ქალბატონები არიან მარტო ხელადედები, ეს ქალბატონები არიან ძალადობის მსხვერპლი ოჯახის წარმომადგენლები, ეს ქალბატონები არიან პენსიონერები, მარტო ხელადედები, სოციალურად დაუცველი და მოწყვლადი ჯგუფები. დიახ, რომელთაც ჩვენი დახმარება სჭირდებათ, ჩვენი თანადგომა სჭირდებათ, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანია, როგორც ჩვენი პარტიის მთავარი სლოგანი, ადამიანს ესრულა კეთილდღეობა და მათი გაძლიერება. და სწორედაც პოლიტიკური კურსიც, ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური კურსიც ჩვენი პოლიტიკისათვის არის ეს და დამახასიათებელი. აი ახლა პრემიერის გადაწყვეტილება, როცა მიიღო გადაწყვეტილება, რომ სოციალურად დაუცველ ბავშვებს, რომელსაც ერთი წლის უკან ჰქონდათ
50 ლარიანი დახმარება 1 ივლისიდან კანონის შევაძალაში, რომელსაც ერთ ბავშვზე უკვე 200 ლარი იქნება. ეს დედისთვის ძალიან დიდი თემა და ასეთი ძალიან ბევრი სოციალური პროექტი, რომელიც ხორციელდება. ერთი კვირის განმავლობაში მე ქალბატონ ნინოსთან ერთად მოგზაურობდი რეგიონებში. ჩვენთვის მთავარი ამოცანა არა მხოლოდ თბილისი, არამედ რეგიონებში არსებული პრობლემები და პოლიტიკური კურსია ის, რომელიც ამ წუთას არსებობს და ხვდებოდით სხვადასხვა ჯგუფებს და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ადამიანები გვენდობიან, ადამიანები მოდიოდნენ ჩვენთან, გვისმენენ და შეერათ ჩვენი. ეს ყველაფერი გამომდინარე არის იქედან, რომ ახსოვთ და იციან, რისი გაკეთება შეგვიძლია, როგორ უდგევართ ამ ქალბატონებს გვერდით. და მე არაერთი მაგალითის მოტანა შემიძლია და რამდენიმე кейსის მოტანა შემიძლია იმის, რომ ბევრი ადამიანი გადაგვირჩენია, ბევრი ადამიანის გვერდში ვდგევართ და ეს პირადად ჩემთვის არის ყოველდღიური სამუშაო რუტინა იმისათვის, რომ მე გვერდში დაუდგე ქალბატონებს, ადამიანებს, ახალგაზრდებს განსაკუთრებით. ახალგაზრდებისთვის განსაკუთრებით და არა მხოლოდ მათთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ხელშეწყობა დასაქმების მიმართულებით და მეთანხმეთ, იმიტომ რომ ამაზე მნიშვნელოვანი, რომ ადამიანმა თავად შეძლოს, შემდეგ უკვე საკუთარ თავზე ზრუნვა არაფერი არ არის. შეგვიძლია კონკრეტულად რეგიონების მიხედვით რაღაც პროექტების თაობაზე მოახსენოთ. აი, იცით, მე შემიძლია მაგალითებით მოყვანა. თქვენ იცით, რომ აწარმოეს საქართველოს არსებობს ასეთი ორგანიზაცია, რომელიც ხელშეწყობას აკეთებს იმ პროექტების განხორციელებისათვის და ხდება დაფინანსება, წილობრივი დაფინანსება, რა თქმა უნდა, და ეხა სიღნაღის რაიონში ერთ-ერთ ოჯახში მივედით, სადაც ექიმი ქალბატონი, რომელიც არის პენსიონერი, დაგვაინტერესა, რომ ძალიან ლამაზი ბაღი ქონდა და გავახეთ, ფიშკარდა, ჩეულებრივად მივედით. მივედით და ვნახეთ, რომ ამ ქალს გაშენებული ქონდა მაყურის ბაღი. და როცა შევეკითხეთ, რომ როგორ მოახერხა ყოველივე ეს მან, მან ბრძანა, რომ ის იცნობდა აწარმოეს საქართველოს ამ პროექტის შესახებ, იცოდა ამის შესახებ, გააკეთა შესაბამისი პროექტი და მიიღო შესაბამისი დაფინანსება და იცით, რამდენი აქვს წლიური შემოსავალი, ალბათ უხერხული ამეთერში, რომ ძალიან კარგია. და ასეთი პროექტებიდან შეხელშეწყობა ჭირდება. თუნდაც პროექტის მომზადება შეძლო. თუნდაც პროექტის მომზადება და ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. გუშინ ზუსტად ჩუღრეთის რაიონის გამგეობის ბიუჯეტიდან გავაკეთეთ ასეთი 45 კაციანი სტუდენტების ჯგუფი, რომლებიც დღეს ტრენინგებს გადიან კახეთის ერთ-ერთ ქალაქში, სადაც ისინი ისწავლიან პროექტების შედგენას. აი, ამ პროექტების შედგენის შემდეგ, რა თქმა უნდა, თბილისის მერია, სხვადასხვა მუნიციპალიტეტი, თვითონ საწარმოის საქართველოს უზრუნველყოთ მცირე და საშუალო გრანტების მიხედვით, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, მათი ცოდნის და უნარების გაღრმავებას, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარია, რომ ეკონომიურად გავაძლიეროთ ქალბატონები, ეკონომიურად მოხდეს მათი ხელშეწყობა და იმ სოციალური პროექტების განხორციელება, რომელიც მათი ოჯახისათვის იქნება ერთ-ერთი ხელშემწყობი და შესაბამისად, რა თქმა უნდა, როცა ერთი ადამიანი საქმდება, მას მოსდევს მეორე, მესამე და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენი მთავარი პრინციპი. ძალიან კარგი, მე დიდ წარმატებას გისურვებთ განსაკუთრებით საგანმანათლებლო პროექტებში. ეს იქნება ზუსტად საწინდარი იმისა, რომ ქალები გაძლიერდნენ და უკვე ძლიერი ქალები პოლიტიკაშიც მოვლენ და შეიძლება არ მოვიდნენ, მაგრამ სხვაგან იმუშაონ ამ ქვეყნის საკეთილდღეოდ. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა.